მოგესალმები. ეს მედიტაცია დაგეხმარება გაანეიტრალო და გაწმენდო შენი ადგილსამყოფელი ან საცხოვრებელი მისივე წარსული მუხტისგან და ახალი ენერგიით და შემართებით დაიწყო ცხოვრება. იგი შეგიძლია გააკეთო როგორც შენს დღევანდელ საცხოვრებელში, ასევე ახალ ბინაში გადასვლისას. ეს მედიტაცია დაგეხმარება შენ სივრცეს. სულ ერთია, მუდმივად ცხოვრობ აქ თუ ახლა გადმოდიხარ საცხოვრებლად. შეხედო როგორც ახალ შესაძლებლობას. თავისუფალი, ნათელი და მშვიდი თვალით. მოთავსდი კომფორტულად. თუ შენ უკვე ახალ ბინაში იმყოფები, ეცადე გააღო ფანჯრები და კარებები, რომ შექმნა მრავალპირი ჰაერი. თავად მოთავსდი მრავალპირი ჰაერისგან დაცულ კუთხეში, იატაკზე დადებულ რბილ ზედაპირზე, ან დაჯექი ისე, რომ თავი მყუდროდ იგრძნო და დააკვირდი არსებულ სიხალვათეს. თუ ჯერ არ ხარ ახალ სახლში, უბრალოდ წარმოიდგინე იგი მსგავს მდგომარეობაში. დახუჭე თვალები. იგრძენი სიცარიელე შენს ირგვლივ. სივრცე, რომელიც მალე აივსება შენი ნივთებით, შენი ენერგიით, შენი პირადით. ცოტა ხანი ისიამოვნე ამ სიცარიელით. ისუნთქე მშვიდად. ახლა წარმოიდგინე, როგორ ტოვებს შენს ბინას წარსული ენერგია. ყველაფერი, რაც აქამდე მოხდა, ყოველგვარი ისტორია და მუხტი. შეხედე, როგორ გადის ფანჯრებიდან და კარებებიდან და ჰაერს მიჰყვება ყოველივე ძველი. შენი ბინა თავისუფლდება თანდათან, აუჩქარებლად. ის თავისუფლდება არა მხოლოდ ნივთებისგან, არამედ წარსულისგანაც. აქ არის სიცარიელე, სივრცე, სიმშვიდე და ამ სიცარიელისგან ყველაფერი იწყება თავიდან. აქედან ყველაფერი ახალი შეიძლება შეიქმნას. ისუნთქე ღრმად და დააკვირდი ამ ყველაფერს შენი შინაგანი თვალით. ახლა წარმოიდგინე, როგორ შემოდის ღია ფანჯრებიდან და კარებებიდან სინათლე და ყველაფერი პოზიტიური. სიხარული, მშვიდობა, ჯანმრთელობა, ბარაქა, სიყვარული, სილაღე, ბედნიერება ყველასთვის, ვინც ამ სახლში იცხოვრებს, შემოვა და გავა. შეიგრძენი, როგორ ნათდება შენი ბინა, როგორ ივსება სინათლით და დადებითი მუხტით. შენ სახლში, შენთან ერთად შემოაბიჯებს კეთილდღეობა და ყოველივე კარგი. გააგრძელე ასე სუნთქვა რამოდენიმე წუთით და თან წარმოიდგინე ყველაფერი კარგი, რასაც შენთვის და შენი თანამაცხოვრებლებისთვის, შენი სტუმრებისთვის ისურვებ. დაინახე ეს ყოველივე კარგი შინაგანი თვალით, გულით და იგრძენი იგი მთელი სხეულით. აღივსე ამ გრძნობებით და იგრძენი იგი ყოველთვის, როცა შენს ბინაში შედგამ ფეხს. ახლა ნელ-ნელა მოემზადე დასაბრუნებლად აქ და ამ წამში. და როდესაც მზად იქნები, გაახილე თვალები. გაიხსენე ეს შეგრძნება ყოველთვის, როცა შენს სახლში ბედნიერი წუთები გექნება. გაიხსენე თუ როგორ აავსე იგი შენივე საკუთარი დადებითი მუხტით და როგორ აგრძელებ ამას ყოველ დღე, როცა ბედნიერება და მადლიერება სუფევს შენში. მადლობა ნდობისთვის. გისურვებ ყველაფერს საუკეთესოს.